საქართველოში, ისინი საქართველოს გარეთ იყვნენ. შემდეგ ან თუ არ დასრულა საქმე, დანაშაული არ დარჩენდა. როგორი გადაწყვეტილება სასამართლოში. კოლეგებო, ვადის განმავლობაში ამ ვადა შემთხვევის გამო არ არის წაყენებული ახალი ბრალდება. თუ ძალადობრივი მოწოდება შეიცავს რეალურ საფრთხეს, რომ მართლაც შეიძლება ამ ძალადობრივ მოწოდებას მოყვეს ზიანი, ასეთ შემთხვევაში შეიძლება გახდეს დასჯადი. სოციალური ქსელითაც ხდება რევოლუციები და ძალადობრივი ქმედებები და სხვა ტიპის ფორმით, მაგრამ ნებისმიერი მოწოდება, რა თქმა უნდა, არ იქნება დასჯადი და გამოხატვის თავისუფლება აბსოლუტური. ვინ დააკონტროლებს ხარ სოციალური ქსელი, მაგალითად, თუ რაიმე ისეთი იქნება? და ვინ ამბობს, რომ უნდა აკონტროლოს? ვინ ამბობს? შეიძლება სამხელად იყოს წარდგენილი, რომ მაგალითად ეს არის ან თუ სოციალური ქსელი, ანუ ინტერნეტ საშუალება ზოგადად გამოყენებული იქნება როგორც მექანიზმი ძალადობრივი ქმედებების სისრულეში მოსაყვანად, ეს განიხილება ჩვეულებრივ კანონის მიერ დასჯად ქმედებად, მაგრამ ჩვენ ამას ერთმანეთში ნუაურებთ გამოხატვის თავისუფლებასთან, ეს არის დაცული სფერო და აქ მე საფრთხეებს ვერ ხედავ.